კოსტა, კოსტა, გამიშვი? გითხარით ახლა ეს ვისი იდეა იყო? ხო, გვითხარით ვინ შექმნა ეს ყველა წინასწარმეტყველება, თორემ მშობლებს დაურეკავ. რა მოხდა, რა მოხდა? მეც ვიყიდე წინასწარმეტყველება. ვიცოდი რომ ჯობდა კოსტა არ გამებრაზებინა. ახლა ჩვენ შარში ვართ. დამშვიდდი, მე გამოვასწორებ. კოსტა, აბა მითხარი, რამე პრობლემა გაქვს ჩვენთან? წინასწარმეტყველებებისთვის დიდი ხანი დაგჭირდათ? ჩვენ ყველაფერი ვიცით. აბა, ბალიშში მიდიხართ ჩვენი ფულით? მე არ ვიყავი, გამიშვი! რა მოხდა? რა ხდება აქ საერთოდ? კარგი, ჯერ ნასწარდაჯული გაუშვი. კოსტა, მე შემიძლია 100 დოლარი დაგიბრუნო. არა, არავის არ ვუბრუნებთ ფულს. ჯული, მითხარი, ვისი იდეა იყო ეს? არაფერს არ გეტყვი, გამიშვი. დიანა, გამიშვი, კარგი, ბოდიში, ყველაფერს გეტყვი. მაპატიე დიანა, მაგრამ ეს ყველაფერი დიანას იდეა იყო. დიანას? ესე იგი დიანა. კოსტა? კოსტა, სინამდვილეში მე შევქმენი ეს წინასწარმეტყველებები და შენ ფულს ვერ დაიბრუნებ. დიმა და ჯექი, კოსტა, აი გავამართვი შენი 100 დოლარი. ოღონდ აქ აღარასდროს აღარ დაბრუნდე. აბა დიანა, ბალიშში მიფრინა? აუ, საცურაო კოსტუმიც ხომ არ გინდა? დამიბრუნე ჩემი 100 დოლარი. ჯანდაბა, რას ნიშნავს, მოიტყუე ეს? რა, დამიბრუნეთ ფული უკან, დედაჩემი მელოდება რომ პურით მივიდე. რა? არავინ არაფერს არ მოგცემ. გასაგებია? ხო, უკვე წაიკითხეთ თქვენი წინასწარმეტყველებები. ხო, ავიღებთ ჩვენ ფულს და გავემგზავრებით ბალიზე, თქვენ აქ დარჩით. და ჩვენ დაგავიწყდით, ხო? ჩვენ ხომ თქვენთან ერთად ვმუშაობდით. ჭორფლიანებო, თქვენ დარჩით სახლში. ხო, და ტელევიზორში გვიყურეთ.